მორწმუნე ბიჭია, მაგრამ ეშმაკის ხათრიც აქვს. აი ეგეთი ის არის. აი ეგრე უწყუნდათაც არ გამოდის. აუ, ერთ ყვება, მოკლედ რომ გერმანელებ გავძახეთო კაცო, რომ მაინდა ცოტა ხანი შავი სვენო დააყენეთ თოფებიო რა, ბათქა ბუთქი გავაჩეროთო, პური შავჭამოთო კაცო, ეხ ხო უჩახუნებენ ერთმანეთს. ხო კარგიო, იმათაცა თქვენ რომ ამოიქაქანოთ ცოტაო და გაჩერდნენ ისინი ჩვენცაო და მე არ ამშიოდაო და ავიღე ანკეს სათევზაოდ წავედი ზამთარი ეყინავს. ერთი ტბა იყოო და მივედი იმ ტბაზეო რომ უნდა ამოხრიტოს ეს ტბა და ჩავშვას რა, რუსულად თევზაობა როგორც არის. კი ბატონო. როგორც შევედი ტბაზეო და გამოვიდა მზეო, გარღვა წყალი ჩავვარდი შიგაო. ჩავვარდი თუ არა ისევ ღრუბლებში შევიდა მზე, გაიყინა ეს ტბა თავი დამრჩა მაღლაო. რა გავაკეთო, ვერაფერ ვერ ავშვრებიო. გავიხედეო და ჩვენებისა ტანკი მოდიოდაო. დავუწყე ყვირილი, მაიტა მიშველეთ, მაიტა მიშველეთ, მოვიდნენ. ეხლა ფიქრობენო რომ რა უშველოთო კაცო, რა გავაკეთოთო რა. მერე ერთმა თქვაო რომ მოდი ტროსი მოვაბათ ყელზეო და დავიბუქსიროთ, აბა ამას სხვანაირად ვერა მოგლეჯამთო. ჩამობესო ეს ტროსიო და ეს ტაქსი ყინულ ტანკი ყინულზე ბუქსაობს ვერ მიდისო. ცოტა ხანი უყურე, თან ტროსი ყელზე აბი ამას ტანკი ბუქსაობს. უყურე. ცოტა ხანი უყურე და შვილო დაბა დაიცა ჩამოდაბლაო, იმა გავძახეო რა ტანკისტო ჩამოვიდაო. შეშობელ ძაღლო, შოფერი არა ხარ ხო ხედან ბუქსაობ, უკან დაიწი და გააკვრე იდე. შოფერი კაცი არა ხარ, მე უნდა გასცალე. გააკვრე რომ ცოტა ძალა.